Cartul Iotnebis, lidere bișehodrebi, cine ci gzeldebam, delegația Irakli Kobakhidze Khamdzvanelbit, u koesa obra vajrobis da komercis ministris moadgiles kanikhles or mkhrevi mimartulebit, tanamshromlobis saketkhebi, akcenti gaketa vajrobaze, energetikase da turizmze. Cine ci vizitis da mimdinare shehodrebis shesakheb, akhla Noder Chachua moguqoba. Dacă vizitați mesajul de Romul să scartul iosne vizitele bie, cineți săhăxo Republica și Marta, în însetive magali rângi șehodre bitgăgzel dar ogorz gasul iori drei, odre scartul iosne vizitele bie șehodre condat cineți săhăxo Republicis, vătrobis ministris muadgilestan. Agneștul șehodre azi saubari economic urtanam șomlobas șehoda ganchilulikne economic urtanam șomlobis titkmis xuela mimartule ba. Matchoris bune brivia savătro urtiertobe bie cineți săcartulos șoris da amtual sazrisit auzileblat undait cuasrom cineți საქართველოს თვის და საქართველოს ჩინეთის თვის ვაჭრობის თვალსაზრისით მიმზიდველი ქვეყანა, ვინაიდან საქართველოა პირველი ქვეყანა რეგიონში, რომელთანაც ჩინეთმა თავისუფალი ვაჭრობის შესახებ ხელშეკრულება გააფორმა, ხოლო საქართველო არის ასევე ერთადერთი ქვეყანა, რომელსაც სავაჭრო ურთიერთობები და აღნიშნული ხელშეკრულება აქვს, როგორც ევროკავშირთან, ასევე ჩინეთთან. შესაბამისად, დღევანდელ შეხვედრაზე საუბარი ბუნებრივია შეეხო ეკონომიკურ თანამშრომლობას ორ ქვეყანას შორის, ასევე დაისახა კონკრეტული გეგმები იმისთვის, რომ ეს ურთიერთობები კიდევ უფრო ღრმა გახდეს. Განვიხილეთ ყველა საკითხი, რომელიც უკავშირდება ჩინესა და საქართველოს შორის თანამშრომლობას სავაჭრო ეკონომიკურ საკითხებში. Საუბარი შეეხო სხვადასხვა სფეროს, უშუალოდ ვაჭრობას სხვადასხვა მიმართულებით, ასევე საქმე შეეხო ენერგეტიკის მიმართულებით თანამშრომლობას, ტრანსპორტის მიმართულებით თანამშრომლობას, ტურიზმის მიმართულებით თანამშრომლობას. შევეხეთ პრაქტიკულად ეკონომიკის ყველა სფეროს, ჰქონდა ძალიან დეტალური განხილვა, ძალიან პროდუქტიული განხილვა. Dit nișul obas anicep, tanam șul obas romelic gaciniesa sakartvelostan. Mi-au hedat emisarom, ce nicu ne-bi, somași când schwab de bian de economic, bi absolut urat schwada schwaz omisaris, și ni hedat un impotențial, romelic gaciniesa sakartvelos, rogușe izleba ichnes, cam ogane uli sakartvelos geostrategii ulim domarioba, rogușe izleba helișeț, o sakartvelos și business-i țarmoibaz, da, cartveli businessmeni, bistuz, da, sakartvelos mokalake, bistuz, kide, da, matebit, samo șovat glebi șekunas, da, esaris zaliem nișul oban, ce un cargat cu gaz rebuli, da, aseve, ce un scinel colegeb, da, partner. Europese ძალიან კარგად აქვს გააზრებული ის შესაძლებლობები, რომელსაც ქმნის ჩვენი თანამშრომლობა. Რა თქმა უნდა, ამ თანამშრომლობის ფარგლებში ჩვენ გვაქვს კომუნიკაცია სხვა სახელმწიფოებთან მიმართებაშიც, რომლებიც მონაწილეობენ შუა კორიდორის პროექტის განხორციელებაში და ჩვენ ვისაუბრეთ ამ პროექტების დეტალებზე. Cineți საქართველოს მთავარი სავაჭრო პარტნიორი ქვეყანაა, ასევე ყველაზე დიდი სავაჭრო პარტნიორი ქვეყანაც არის, ვინაიდან თლიან შიდა საექსპორტო პროდუქტის 13% უჭირავს ამ დროის მონაცემებით და ბოლო 5 წლის განმავლობაში 5-ჯერ გაიზარდა ჩინეთ-საქართველოს შორის სავაჭრო ურთიერთობები, საუბარია მას შემდეგ, რაც ჩინეთმა საქართველოსთან თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმება გააფორმა და იგი ძალაში 2018 წლის შემდეგ შევიდა. Ეს ნოდარ ჩაჩუა იყო ჩინეთში ქართული ოცნების ვიზიტის დეტალებით.